watching the award-winning GHS TV, a nationally recognized student television station. გამარჯობა საქართველოდან. Hello from Georgia. ეს არის ჩვენი ერთობლივი პროექტი Ocean Apart a World Together. მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯსა და Germantown High School Television-ის თანამშრომლობის შედეგი. მე სოფიო სახვაძე ვარ. მე ვარ ანიტა ბახუა. თითქმის 40 წლის წინ ქართველმა და ამერიკელმა სტუდენტებმა დაიწყეს თანამშრომლობა. წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი ერთობლივი პროექტი შევქმნით. აღმოვაჩინეთ მსგავსებები და განსხვავებები, რომლებიც არსებობს ჩვენს ქვეყნებს შორის, როგორც ყოველდღიურ ცხოვრებაში, ისე პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით. სანამ უშუალოდ პროფესიული განათლების შესახებ ვისაუბრებთ, გვინდა გაჩვენოთ ვიდეო, რომელიც თქვენთვის, ჩვენი ამერიკელი კოლეგებისთვის მოვამზადეთ სიყვარულით თბილისიდან. ყველაფერი ამ ადგილიდან დაიწყო. ქალაქი, რომელსაც დღეს გაგაცნობთ, ერთი მეფის ჰობის, კონკრეტულად კი ნადირობის სიყვარულის წყალობით დაარსდა. ასე გვიყვება ლეგენდა. მე-5 საუკუნეში ქართლის მეფე ვახტანგ გორგასალი ამ ტერიტორიაზე არსებულ ტყეში ნადირობდა, როცა მისი მონადირე მიმინო ხოხობს გაედევნა. ორივე ფრინველი ადუღებულ გოგირდის წყაროში ჩავარდა. მეფეს ტერიტორია მოეწონა და ამ ადგილას ქალაქის აგება ბრძანა. ასე დაარსდა თბილისი, თბილი ქალაქი. ლეგენდის თანახმად, სწორედ იმ გოგირდის წყაროებზეა აშენებული დღევანდელი გოგირდის აბანოები, რომლებიც უკვე საუკუნეებია თბილისის სავიზიტო ბარათად იქცა. თბილისის კიდევ ერთი სიმბოლო ქართლის დედაა. დედას ქართულ ყოფასა და ენაში განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. დედაქალაქიც კი ქართულში ორი სიტყვისგან შედგება: დედა და ქალაქი. ქართლის დედა სოლოვაკის ქედზე 1958 წელს აღიმართა, თბილისის 1500 წლის თავზე. ის ხისგან იყო დამზადებული, რადგან თავდაპირველი ჩანაფიქრით ქანდაკება დროებითი უნდა ყოფილიყო. მონუმენტი დედაქალაქს ძალიან მოუხდა და მისი შენარჩუნება გადაწყდა. რადგან ქანდაკება ხის იყო, საჭირო გახდა მისი ჩანაცვლებაც უფრო გამძლე მასალით. სწორედ ამიტომ ჩანაცვლების პერიოდში, 1997 წელს, სულ 2 დღით სოლოვაკის ქედზე 2 ქართლის დედა იდგა, ძველი და ახალი, რამაც მოქალაქეები ძალიან დააბნია. ერთი შეხედვით ქართლის დედა შეიძლება გვაგონებდეს საბჭოთა პერიოდის სხვა მონუმენტებს, სადაც ასევე ძლიერი ქალები ფიგურირებენ, მაგრამ ელგუჯა ამაშუკელის ქართლის დედა მაინც გამორჩეულია. თუ ყოფილი საბჭოთა კავშირის სხვა ქვეყნებში ხელოვანებმა მებრძოლი ქალები სხვადასხვა იარაღით გამოსახეს, ქართლის დედას 2 გზავნილი აქვს. მას ერთ ხელში ხმალი უჭირავს, მეორეში ღვინით სავსე თასი. ერთი მტრისთვისაა, მეორე კი მეგობრისთვის. ეს კი თბილისის ყველაზე საინტერესო ბაზრობაა. მას მშრალი ხიდი ეწოდება. მშრალი იმიტომ, რომ ხიდის ქვეშ მდინარე არ არის. მე-20 საუკუნის 30-იან წლებამდე აქ მტკვრის ერთი ტოტი მიედინებოდა. ტოტის დაშრობის შემდეგ კი შემორჩა ხიდი, რომელიც ტურისტების საყვარელ ადგილად იქცა, რადგან აქ ყველაზე საინტერესო ბაზრობაა, ძველმანების ბაზრობა. აქ შეიძლება წააწყდეთ მე-18 საუკუნის მაგრატელს, ან ბავშვობაში ნაქონს სათამაშოს, რომლის დანახვაც ყველანაირ ანტიკვარზე მეტად გაგახარებთ. ალბათ ამიტომ ზოგჯერ ამ ადგილს მოგონებების ბაზრობასაც ეძახიან. მშრალ ხიდზე 1000 გვარი განსხვავებული თუ საინტერესო ისტორიის მქონე ნივთის შეძენაა შესაძლებელი.
ქალაქის ისტორიული ცენტრიდან მოშორებით ზღვის უბანში კიდევ ერთი გამორჩეული ძეგლის ნახვა შეძლებთ. საქართველოს მატიანე, ქვის სვეტებისგან შექმნილი მონუმენტია. მონუმენტზე ისტორიული და რელიგიური მოვლენების ამსახველი სცენები და ქართული ლიტერატურული ნაწარმოებების სიუჟეტებია გამოსახული. გარდა ძეგლის უნიკალურობისა, ამ ადგილიდან ორი კონტრასტული ხედი იშლება. მონუმენტის ერთ მხარეს თბილისის ზღვაა. ყველა ასე უწოდებს, ისე კი ეს ქალაქის მთავარი წყალსაცავია, რომელიც თბილისს 1953 წლიდან ამარაგებს. საქართველოს მატიანეს მეორე მხარეს კი თქვენს თვალწინ ნამდვილი საბჭოთა გარეუბანი გადაიშლება. მე-20 საუკუნეში აშენებული ეს იდენტური კორპუსები იმის დასტურია, რომ საბჭოთა კავშირი როგორც წესი ესთეტიკაზე მეტად ფუნქციონირებას და მასობრივ წარმოებას ანიჭებდა უპირატესობას. მოკლედ, ზღვის უბანში ერთი სტუმრობით შეგიძლიათ საქართველოს უძველეს და უახლოეს ისტორიასაც გაეცნოთ და ზღვის ხედებითაც დატკბეთ. თბილისი მხოლოდ სიძველის ქალაქი არ არის. ის ყოველთვის იყო კულტურების გადაკვეთის ცენტრი. საუკუნეების განმავლობაში აქ ერთმანეთს ერწყმოდა აღმოსავლეთი და დასავლეთი, რამაც ამ პატარა ქალაქს განსაკუთრებული ელფერი შესძინა. თუმცა 21 საუკუნის თბილისი კულტურული მიკუთვნებულობით უფრო ევროპული ქალაქია. თბილისი ყველა თაობის და ყველანაირი გემოვნების სტუმრის მისაღებად მზადაა. გელოდებით თბილისში და ვუბრუნდებით პროფესიულ განათლებას. დღევანდელ ცვალებად სამყაროში განათლება სცილდება სახელმძღვანელოებს და ტრადიციულ საკლასო ოთახებს. ის გახდა ძლიერი მამოძრავებელი ძალა, რომელიც ზრდის გამოცდილ მუშახელს და ხელს უწყობს ეკონომიკურ ზრდას მთელს მსოფლიოში. დღეს ჩვენს პარტნიორებთან Germantown High School Television GHS TV-სთან ერთად ჩვენ განვიხილავთ პროფესიული განათლების მნიშვნელობას ორ განსხვავებულ ქვეყანაში. საქართველოში, სადაც მრავალსაუკუნოვანი უნარები ხვდება ინოვაციებს და შეერთებულ შტატებში, სადაც ტექნიკური განათლება აყალიბებს ინდუსტრიების მომავალს. სანამ დავიწყებთ, მოდით შევხვდეთ ჩვენს კოლეგებს მსოფლიოს მეორე მხრიდან. აქ GHS TV სტუდიებიდან არიან კრისი და მიშელი. Hello and Gama Joba. I am Christopher Pina, General Manager of Germantown High School Television. As you mentioned, it's been nearly 4 decades since our studios became partners. Hello from Germantown. I'm Michelle Yu, Programming Director at GHS TV. Over the years, we have shared great experiences and learned so much from one another. Both of our programs play a pivotal role as leaders in career and technical education. Since 1982, our nationally acclaimed TV studio has reached audiences not only in the Mid-South, but also around the world, from Germany to Tbilisi, and from New York to Tokyo. GHS TV has left its mark globally. Our alumni have graced Broadway, performing on late-night comedy shows like Saturday Night Live, and contributed to the production of major political and entertainment shows, as well as social media platforms. The knowledge students gain here prepares them for any career they choose in film, TV, and broadcast journalism. Here's a look at our student-run program. You're watching the award-winning GHS TV, a nationally recognized student television station. Hello, and welcome to another season of Red Devil Postgame. So GHS TV tries to model a real working station. I really thought it was cool when I first started studio and all the opportunities that it was able to provide for me. That would be 36 out of 36. It's a rigorous class that demands a lot from students. At times you are going to be thrown into the fire to where you're just going to have to figure it out yourself. Which is really great because then we gain more knowledge. Our teachers will give us how to start, but then we're left to make up the whole entire process. You're telling them what to do, not they. They can be a producer, they can be a director, they can work graphics and learn audio. They can go out and shoot field reports. Akila, back to you. And it's a challenge to throw them into the environment and say, here's a camera, go out and record this interview and some B-roll. But those are the challenges that grow students to do bigger projects. Welcome to Red Devil Newsbeat. In GHS TV, we have a variety of shows. We have Crosstalk.
Hello, and welcome to GHS TV's award-winning talk show, Crosstalk. We have Insider, which is all about Germantown. Hello, and welcome to GHS Insider, the show that's all about the G. Some things that I've learned from this class is that how to work as a team. We learn how to communicate better with people. Something I'll take with me from in the future is their slogan, check, double check, and check again. There's so many different things you can do here. I would say take risks. Push yourself further than you think you can go, and we will help guide you there. Go Red Devils! Now that you know a bit about us, let's turn to the studios at CMTV. დიდი მადლობა კრის და მიშელ. ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავია ის, რასაც თქვენ აკეთებთ. ახლა გვინდა გაჩვენოთ რეპორტაჟი ჩვენ შესახებ, მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის შესახებ, რომელმაც თითქმის 40 წლის განმავლობაში ასობით პროფესიონალი კადრი გამოზარდა. ვნახოთ სიუჟეტი. ეს ყველაფერი დავიწყეთ 35 წლის წინ, ერთი კამერით და დიდი ენთუზიაზმით და საბედნიეროდ გრძელდება დღემდე. წლის განმავლობაში ათობით წარმატებული პროექტი დავიწყეთ და დავასრულეთ. ზოგ მათგანს ახლა გაჩვენებთ, არქივში შევიხედოთ. ეს მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის სტუდენტების საყვარელი პროექტია პარაშუტი. ეს არის სტუდენტური კლუბი, რომელიც საშუალებას აძლევს სტუდენტებს თავად იყვნენ ჟურნალისტებიც, ოპერატორებიც, გრაფიკოსებიც და მემონტაჟეებიც. პარაშუტი სრულად სტუდენტური პროდუქტია თავისი სიუჟეტებით, რუბრიკებით და ინტერვიუებით. მედიისა და ტელეხელოვნების კოლეჯის სტუდენტების სამუშაო არეალი ფართოა. ერთ დღეს ისინი ორკესტრის კონცერტს იღებენ. მეორე დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აშუქებენ. გაინტერესებთ, როგორი შეიძლება იყოს გუსტავ კლიმტის ნამუშევრების სტუდენტი ფოტოგრაფების ხედვით. ასეთი კლიმტი ნანახი არ გექნებათ. 1, 2, 3. დავიწყეთ. თქოს რაღაც ეს ბროწეული ჩვეულებრივად გიჭირავს და იცებ შეგაწუხეს რა. აი ეგრე იყავი? ეს თავი ჩამოგდებული, სახე დაუჭირე ხელი. კამერასაც შემოხედეთ აქეთ. ყურეთ. სანდრო, კაი ხარ, კარგად უნიავე. ელენის სახე იქით გაატრიალე, აი ესე. თვალები დახვჭე. სულიერი საზრდოს შემდეგ კულინარიული კონკურსია. უგემრიელესი ქართული კერძების მომზადება და რა თქმა უნდა დაგემოვნება. კოლეჯის სტუდენტებმა დამოუკიდებლად გადაიღეს მასშტაბური კონკურსი, დაამონტაჟეს და საბოლოო სახე მისცეს. კამათში იბადება ჭეშმარიტება, ზოგჯერ არც იბადება, მაგრამ კამათი აუცილებელია. თუ ყოველთვის ყველაფერში ვთანხმდებით, ალბათ რაღაც რიგზე ვერ არის. ამიტომ მედიის და ტელეხელოვნების კოლეჯში კამათის კულტურას პატივს ვცემთ. იმდენად, რომ მას რუბრიკა კონტრავერსიც მივუძღვენით. ოი, ქალთა ძალიან ცუდს. იცით რა არის, ქალთა მღვდელსახურება არ არის პრაქტიკა ქრისტიანულ ცხოვრების წესში. მღვდელი არის ქრისტეს გამოსახიერებელი. ისეთივე ქმნილება ღმერთისა. ქალი როგორც მამაკაცი. Alter Story. თუ ალტერნატიული ვიზუალური ხერხებით გადმოცემული ამბები მოგწონთ, მაშინ თქვენ Alter Story-ს ერთგული მაყურებელი გახდებით. თუ აქამდე გეგონათ, რომ შეუძლებელია მაყურებელს საჩვენო უკრაინაში მიმდინარე ომი, დაჭმუჭნული ქაღალდის, სათამაშოების ან რძის მეშვეობით, Alter Story უნდა ნახოთ.
დედა ორივეს ხელს უკიდებს, წარწერებს, გვიმოწმებს და სადღაც მიწის ქვეშ მივყავართ. ამ ადგილს ბუნკერი ჰქვია. ბუნკერში ბნელა, ცივა და ნესტის სუნი დგას. პერსონა მაყურებელს საქართველოს გამორჩეულ საზოგადო მოღვაწეებს აცნობს. ამ ადამიანების სახელები და გვარები საქართველოში ყველამ ვიცით. მათ ქვეყნისთვის იმდენი რამ გააკეთეს, რომ თუ ყველაფრის ცოდნა გვინდა, თითოზე თითო წიგნის წაკითხვა მოგვიწევს. პერსონა კი ყველაფერს 7 წუთში გვიყვება. ქართველი ბიჭი, რომელმაც თითქმის საუკუნის წინ მინის საშობაო დეკორაციები მსოფლიოში პირველმა დაამზადა. ზუსტად იმ დროს, როცა გასაბჭოებულ საქართველოში ნაძვის ხის სახლში მიტანაც კი იგრძელებოდა, ამერიკაში ქართველი ახალგაზრდა ნაძვის ხის მოსართავად მინის სათამაშოებს ექსკლუზიურად ქმნიდა. და ეს კიდევ არ არის ყველაფერი. მასტერკლასები, სიუჟეტები და ინტერვიუები აქტუალურ თემებზე. ეს არის ადგილი, სადაც ვსწავლობთ და სადაც ერთმანეთს ვასწავლით. მუდმივად ვსჯელობთ და ვკამათობთ თემებზე. სწორედ ასე იბადება იდეები და ასე იქმნება ყველაზე გამორჩეული და მრავალფეროვანი პროექტები. Thank you, CMTV. Your program looks phenomenal. There's always something new for us to learn and appreciate. Over the years, the Memphis-Shelby County School District, MSCS, has made significant strides in developing career and technical programs, especially in television and film. These programs start as early as elementary school and continue through middle and high school, giving students the opportunity to hone their skills and become professional filmmakers and broadcasters. Now, let's see how students from Delano Elementary bring world news to their classmates and how East High School's Media Concepts class continually enhances its curriculum to stay industry relevant. Here's how young talent is transforming their education into future careers. Good morning, Delano Lions. Welcome back to Lions Den, where we can... DTV is a positive place for learning. It helps people get information in case they don't know anything. So it's just great. This program really mimics a true television station. The students here, they have many responsibilities. They're academics, and they have to balance that with their additional task of being on the broadcasting team. I have multiple positions. I'm an anchor. I do the sports. Hi, I'm Marcus Macklin, and I'll be bringing you the sports. Our camera technicians, they have to set the cameras up, load them with the batteries, point them, angle them in the correct directions. They also upload graphics into the streamer. They are the ones who cast the graphics when the broadcasts are taking place. Today is National Pasta Day. At first it was just, oh, AV production, that's cool, I guess. But now it's like, oh, AV production, that's kind of cool. This program is really a jewel that we have here. Mr. Calvin has taken this program to new feats, and I'm amazed every day at how many opportunities he has put before the students to be able to take advantage of. Just make sure that his flesh tone looks okay. We want to make sure that he's not too bright. AV production isn't something you normally hear about in other schools. So to join the program, I didn't know what I was joining and what I was going to be doing, but when I joined, I kind of got started. We learned the history, we learned key terminology, and then we worked on our own show, and we kind of grew from there. It's not about business for me, it's about the kids' opportunities. And I want to, give them chances to be filmmakers. I want to give them chances to work in the industry. As being one of the leaders in the classroom, I'll say I have one of the bigger roles. Not only do I have to make sure I'm doing my own job, I have to make sure that I'm keeping the people under me in check as well, and make sure that they're doing their work and getting everything in line. So for when we set up a show. We got roughly over 100 and some odd students right now. So I think, give or take, it may be 125, 130 with middle school kids and everybody involved. 2, 1, action. Good morning and welcome to DTV Morning News. We go live on YouTube. We are on the internet so anyone can access it. They have to take on such a huge role and responsibility, and they are children, but they take that role with pride. They want it, they desire it, they interview to even be part of the broadcasting team. And then when you're producing things live, you have to know that you can trust that the person that is in front of that camera is going to be able to perform. Good morning, Delano Lions.
Welcome back to the Lions Den, where we cover the school, district, local, and national news. We're dreamers, animators, innovators, and creators in this building, and so that's what we're creating. That's the benefit, because the students can dream about what they want to talk about, they create it, and there are no limits with this because they have so many opportunities. I know that being a part of DTV can open up a world of new jobs that can help me so much in the future. But when you think about being able to give somebody this type of access so early, that's a huge benefit. It's limitless. It's more than a class to me. To me, it's more of like a work field, a learning place, a place to grow and mature and actually learn how to collaborate. So my job as an educator was to try to help everybody that came through my door. It's about helping these kids get to the next level. Whatever it takes for these kids to be successful, that's what I want to do. We have reached the end of our morning announcements. Remember, Lions are always ready, responsible, and respectful. As we know, career and technical education has always been a priority for educators in Georgia. Let's turn back to CMTV studios to hear more about this vital topic. პროფესიული განათლება საქართველოს საგანმანათლებლო სისტემის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. პროფესიული განათლების რეფორმამ სფეროში ბევრი სიახლე შეიტანა. ვნახოთ ინტერვიუ თამარ კვინიკაძესთან, რომელიც პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. მოგესალმებით, გმადლობთ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც პროფესიული განათლების განვითარების მიზნით გატარდა ბოლო წლებში? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. უამრავი მნიშვნელოვანი აქტივობა განხორციელდა და ახალი ინიციატივა. ეს გახლავთ ავტორიზაციის ახალი სტანდარტები, ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმები, კვალიფიკაციების გადახედვის და განახლების პროცესი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდა ინტეგრირებული პროგრამების დანერგვის მიმართულებით, მაგრამ მაინც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია კერძო სექტორის უფრო მეტად შემოყვანა პროფესიულ განათლებაში. აი მოკლევადიან პერსპექტივაში რა უნდა შეიცვალოს ძალიან სწრაფად პროფესიული განათლების სისტემაში? ყველაზე სწრაფად უნდა შეიცვალოს ის პროგრამები და კვალიფიკაციები, რომლის მიწოდებაც ხდება მოსახლეობისთვის, ის უნდა პასუხობდეს დღევანდელ თანამედროვე მოთხოვნებს, ჩვენი ადგილობრივი შრომის ბაზრის და აუცილებლად უნდა ითვალისწინებდეს საერთაშორისო სტანდარტებს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მასწავლებლების საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების მიმართულებით სასწავლო პროგრამების გაგრძელება, რაც 2024 წელს სისტემურად დაიწყო და ხელმისაწვდომობა თავისთავად ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ მოსახლეობისთვის პროფესიულ განათლებაზე ხელმისაწვდომობა და ამიტომაც 2024 წელს დავიწყეთ ინტეგრირებული პროგრამების დანერგვა საჯარო სკოლებში. რა რჩება დღემდე პროფესიული განათლების მთავარ გამოწვევად საქართველოში? პროფესიულ განათლებაზე ცნობიერების ამაღლება. მოსახლეობაში ძალიან ბევრია კიდევ სამუშაო ამ მიმართულებით. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ პოპულარიზაციის მექანიზმებზე და განსაკუთრებით ახალგაზრდებში, იმიტომ რომ თუ ჩვენ გადავხედავთ მსოფლიო სტატისტიკას, ახალგაზრდების ჩართულობა გაცილებით მეტია სხვა ქვეყნებში პროფესიულ განათლებაში ვიდრე საქართველოში. როგორი უნდა იყოს პროფესიული განათლება საქართველოში გრძელვადიან პერსპექტივაში? პროფესიულმა განათლებამ უნდა მიაწოდოს ეკონომიკას და შრომის ბაზარს კადრები, ძირითადი კადრები. ეს არის მთავარი ამოცანა, რა თქმა უნდა ჩვენთვის და ქვეყნისთვის, ასევე აუცილებლად უნდა იყოს მაღალი ხარისხის საერთაშორისო მოთხოვნების შესაბამისი და სტანდარტების შესაბამისი. ჩვენ უნდა ვიყოთ კონკურენტუნარიანები, ჩვენ უნდა გავზარდოთ კვალიფიციური კადრები, რომლებიც კონკურენციას უწევენ საერთაშორისო შრომის ბაზარს. არაჩვეულებრივი რეფორმები განხორციელდა, ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა იმისთვის, რომ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში საკმაოდ წინ ვართ და ევროპასთან ძალიან ახლოს ვართ, თუმცა დღეს კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო ამ მიმართულებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ შედეგებზე გავალთ და ჩვენ ვიქნებით ის მყარი გარანტია, რაც ქვეყნის ეკონომიკას წარმატებულს გახდის. გმადლობთ საინტერესო ინტერვიუსთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა ანის საინტერესო ინტერვიუსთვის. ჩვენ გვინდა გაჩვენოთ ერთ-ერთი გამორჩეული კოლეჯი საქართველოდან. ეს არის კოლეჯი AISI, რომლის მრავალფეროვანი პროგრამების შესახებ აუცილებლად უნდა იცოდეთ. მერვინეობა, მევენახეობა, ელექტროობა, თმისა და სილამაზის მომსახურება, მეფუტკრეობა.
რა შეიძლება აერთიანებდეს ამ ერთი შეხედვით სრულიად განსხვავებულ პროფესიებს? ეს კოლეჯი IC-ია, სადაც სტუდენტები ამ და კიდევ სხვა პროფესიებს სწავლობენ. აქ იმდენი რამ ისწავლება, რომ აუცილებლად დაგჭირდება ვინმე, ვინც ამ ყველაფერს გვაჩვენებს. აი, მარიამიც მოვიდა. გამარჯობა. მარიამ, წავედით. რადგან კახეთში ვართ, ყველაფერი ღვინით და რთველით უნდა დავიწყოთ. სხვათა შორის მარიამიც მეღვინეობას სწავლობს. მარიამ, რატომ აირჩიე მეღვინეობა, მევენახეობა? პირველ რიგში რადგან კახელი ვარ, მეორე ძალიან მაინტერესებდა ყოველთვის მევენახეობა, მეღვინეობა და მესამე მიზეზი ის არის, რომ საქართველოში ქალი მეღვინეები ცოტანი ვართ და რატომაც არა. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამომივა. რა თქმა უნდა. მე ვსწავლობ კოლეჯ IC-ში, მევენახეობა მეღვინეობაზე. ანუ მოგეხსენებათ კახეთში ვინახი ყველას აქვს და მაინტერესებდა და მინდოდა რომ კამერმავებინა უფრო ცოტა თან მამა პროფესორს ცოტნას მინდა რომ თანამედროვე უნდა შევუფარო თან მუშაობ ღვინის ქარხანაში და მინდა რომ პრაქტიკულად ვაკეთებ, ესე ვისწავლო თეორიულადაც აქ. ეხლა ღვინოს ვაკეთებ ხურზენის ცრავ, ვუცრავ და საქართველოს გავმარჯოს. ამ კოლეჯში მიღებული ცოდნით უფრო გავაუმჯობესე ჩემი ბიზნესი, უფრო მოუმატე ფუტკრის ოჯახები, დავამყნე კვერცხი, ავიღე რძე, შხამი, მტვერი, ბევრი ცოდნა შევიძინე ამ კოლეჯში. ჩვენ ნახეთ მევენახეობა, მეღვინეობა და მეფუტკრეობა და რა გვაქვს შემდეგი? ეხლა წავიდეთ და ვნახოთ ხის მხატვრული დამუშავება, საექცნო საქმე და კულინარია. წავედით. სკოლაში ვასწავლე გეოგრაფიას, ვარ ასევე სპეციალობით ინჟინერ-ქიმიკოს ტექნოლოგი, მაგრამ აი ამ ყველაფრის მიუხედავად გადავწყვიტე, რომ კოლეჯში მოსულიყავი და მიმოხახა დამატებითი სპეციალობა. ეხლა ვსწავლო კუბიკების საწყობა, რითაც შეიძლება გაკეთდეს ჯამები ხისა, აი ეს დაფები და საჭრელი სამზარეულოს დაფები და სხვადასხვა ესეთი კომბინაციები შეიძლება გაკეთდეს ძალიან კარგი რამე. ხმოს კურ ფილტვის რიანი. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ამ პროფესიის შესწავლის სურვილი პატარაობიდან მქონდა და როცა უკვე გავიზარდე და დამოუკიდებელ ცხოვრებასაც მივეჩვიე, კოლეჯში გადავწყვიტე წამოსვლა და წელს მეც მოვხდი ამ პროგრამაზე. კოლეჯის ყველაზე დიდი უპირატესობა ის აქვს, რომ ბავშვებს აქვთ საერთო-საცხოვრებელი, არ უწევთ დიდი მათგან სიარული, უწყობს ხელს, რომ არ გააცდენ ლექციები და უფრო კარგად შეისწავლონ ის მასალა, რაცაც სწავლობთ. საღამოობით გავდივართ ეზოში, ვსეირნობთ, თამაშობთ კურსს და სხვა ასეთ რაღაცებს. მარიამმა კიდევ ერთი ახალი პროფესიის გასაცნობად მოგვიყვანა და მარიამ, რა პროფესიაა ეს? ჩვენ მოვედით სახელოსნოში, სადაც ისწავლება მსუბუქი ავტომობილების სავალი ნაწილების შეკეთება. კაჭრეთი გატარებული დრო ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. მარიამს ვუხდით მადლობა შესანიშნავი მასპინძლობისთვის. მადლობა მარიამ. მადლობა თქვენ. ჩვენ კი გადავინაცვლებთ ალვანში, კოლეჯ IC-ის ერთ-ერთ ფილიალში, სადაც სტუდენტები არანაკლებ მნიშვნელოვან და საინტერესო პროფესიებს სწავლობენ, ასე რომ წავედით.
ჩამოვედით ალბანში, კოლეჯ აისის კიდევ ერთ ფილიალში, სადაც მეგზურობას გაგუწევს ამავე კოლეჯის სტუდენტი მეგი ჭილაშვილი. გამარჯობა მეგი. გამარჯობა. მეგი, თავად რა სწავლობ აქ? მე სწავლობ თმის და სილამაზის მომსახურეობას. და რის სინახვა შეგვიძლია? ყველაფერს რაც სილამაზეს შეეხება. კაი, მაშინ წავედით. ეხლა მოვედით ხატვის კაბინეტში, სადაც მიმდინარეობს ლექცია და სადაც არიან ჩემი კურსელები. აქ ვსწავლობთ ფერთა მიმოცვლას. არ ვიცოდი რომ ამას სტილისტებიც სწავლობდნენ. რა თქმა უნდა, ამას ვსწავლობთ, იმიტომ თმაზე ფერი სწორად დავსვათ და არ გაგვიჭირდეს თმაზე მუშაობა შეღებვის დროს. ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ამ პროფესიას ავირჩევდი. ვარ სამი შვილის დედა, პლუს ეს კოლეჯი ხელს გვიწყობს ჩემი პატარების ყურადღების მიქცევაში, როდესაც აქ მომყავს ბავშვები, გვაქვს საბავშვო ოთახი სპეციალურად ბავშვებისთვის განკუთვნილი. გადავწყვიტე რომ მქონდეს სალონი ჩემთან სოფელში, ჩემს ეზოში და ამისთვის საჭიროა მქონდეს პროფესია. ამიტომაც ვარ ახლა აქ. მოკლედ ეს კოლეჯი ჩემზეა მორგებული. ძალიან მიხარია რომ არსებობს ეს კოლეჯი და არ არის შეზღუდული არც ასაკი, ვისაც უნდა მოვა და ისწავლის, არც ფასიანია, უფასო დავდივარ და გვასწავლიან რაც კი შეიძლება რომ ისწავლებოდეს ქალისათვის მით უმეტეს კიდე ეს ძალიან კარგი ადგილია. ვარ 17 წლის სკოლის მოსწავლე. კოლეჯში ასწავლიან უამრავ ისეთ რაღაცას, რაც შემიძლია კერამიკის დამთავრების მერე გავაგრძელო და მაქვს სურვილი, რომ ისევე ვიარო ამ კოლეჯში. დასრულდა ჩვენი სამდღიანი ტური კოლეჯ აისის ფილიალებში. აისში იმდენი და ისეთი საინტერესო პროფესიები ისწავლება, რომ ცოტა დარჩენაც კი მომინდა, მაგრამ ხომ გაგიგიათ სწავლას იბერემდეო. თუ თქვენ ცეთანხმებით ამ გამონათქვამს, მაშინ ისიც უნდა იცოდეთ, რომ პროფესიულ კოლეჯებში ნებისმიერ ასაკში შეგიძლიათ გახდეთ სტუდენტი. Thank you CMTV. Career and Technical Education, or CTE, has become essential for preparing students for the workforce in the U.S. Nearly 12 million high school and college students are enrolled in CTE programs nationwide, learning skills that translate to high-demand careers. CTE students are more likely to graduate on time and secure employment soon after school. Here in MSCS, CTE engages over 15,000 students annually in fields from healthcare to media. The district's commitment ensures students gain real-world skills and are career-ready. These programs are more than just skill building. They lay the foundation for lifelong success. Students gain the expertise to step confidently into their careers or higher education. Let's visit some classrooms and hear from students and educators about how CTE is impacting their future. Here's how MSCS is leading in career-focused education. A lot of our youth right now are hands-on. They like tinkering up with things, fixing things with their toys. And so here at East, I think it's great for them to come into the Diesel program because it is a very lucrative program, a way that positions them to make a good living at a very, very young age. Everybody's going to want to eat. Everybody's going to want to eat well. And you have the opportunity to make a great living. So that's what we try to prep our students for, to be some of the top students in the culinary arts within Shelby County schools. Here at Germantown High School, we actually have the largest CCTE program in Shelby County schools. We have different programs here in our CCTE department, such as early childhood education careers. We have cosmetology, we have a nursing program, and we also have an automotive program as well. The automotive industry is growing by leaps and bounds, so if you want to find a meaningful career anywhere in the nation, the automotive field is the one to go into. You already season your chicken here? Yes. Okay.
Looking good? My program is a program where the students have an opportunity to come and prepare them to become either a chef or a business owner or a caterer or just an entrepreneur in general. I always wanted to be a chef because my dad's a chef. I like cooking. The kitchen that we have here, it is a commercial kitchen. The students have an opportunity to be able to use a real commercial dishwasher. They'll look at a convection oven. They'll look at an electric range oven, electric range stove. So they have opportunity to be able to do the appetizer, the entree, and making the vegetables to go with the entree. So there's your protein and 2 vegetables and a dessert. Your face turned red. I teach early childhood education careers, and it is a CCTE class where the students get a chance to have hands-on learning with children. You do more than just playing with the children. You get to see their minds grow. You get to know that you're a part of that growth. We've successfully removed 6 wheel ends. We inspected our brakes. We inspected our wheel seals. So guess what? This truck is ready to roll, right? It's not just fixing engines, but you can design, when you get into engineering and designing engines. Think about the engine. What about it? How does it work? Well, there are so many different options. And this program here gets our students to working in a field that they like. I chose this program because it will help me with my career, because I want to get into a type of technology called nanotechnology. And knowing mechanic, I could put nanotechnology into cars so it can help save people's lives. And I tell the children all the time, look, you may not want a career working with children, but no matter what career field you go into, this class will give you those skills that you can take with you no matter what career field you go into. 4 + 1. 5. 5. Good job. Today's show highlighted the vital role career and technical education plays in preparing students for an ever-changing job market. CTE connects students with skills that foster innovation and address workforce needs. It's proven that CTE participants graduate on time more often and have better career prospects. Looking ahead, continued investment, industry partnerships, and evolving curriculums will be key to preparing students for future opportunities. We're grateful to our CMTV partners for sharing their insights on technical education in Georgia and joining us to celebrate CTE's global impact. We hope programs like ours continue, allowing us to inspire young adults and share more ideas. Until next time, nakfamdis. See you next time. დიდი მადლობა კრის და მიშელ. მემშვიდობებით კოლეგებს ჯერმანთაუნის სკოლიდან. კიდევ შევხვდებით. See you next time.